შემოგვიერთა კინომცოდნე, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი, ქალბატონი ქეთევან ტრაპაიძე. დღეს გახლავთ დიდი ქართველი მსახიობის ოთარ მეღვინეთუხუცესის დაბადების დღე. მას დღეს 92 წელი შეუსრულდებოდა და დღეს ჩვენ გვინდა რომ გავიხსენოთ მისი ცხოვრება, შემოქმედება და გავიხსენოთ ბატონი ოთარი როგორც დიდი პიროვნება. ასევე ქალბატონ ქეთევან მოგესალმებით. გვიხარია ყოველთვის თქვენი სტუმრობა. Ამ ახალ წელს ერთმანეთს პირველად ხვდებით და გილოცავთ განვლად დღესასწაულებს და ასევე გილოცავთ მომავალ ნათლისღების დღესასწაულსაც. დიდი მსახიობი უნდა გავიხსენოთ, გამორჩეული თავისი გარეგნობით, ხმის ტემბრით, შესრულების მანერით, რა ვიცი, აი, ნიჭიერებით, მართლაც დიდებული ადამიანი. დავიწყოთ პიროვნული თვისებებით, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით რომ მას თქვენ კარგად იცნობდით და როგორც ამბობენ, ძალიან მორიდებული ადამიანი იყო. ერთი შეხედვით თითქოს წარმოუდგენელია, რომ აი ესეთი დიდი როლების შემსრულებელი, დიდი მსახიობი შეიძლება იყოს მორიდებული. აი რა, როგორ გაიხსენებდით ოთარ მეღვინეთუხუცესს? ამდენად კარგად არა, უფრო ბავშვობის ასაკიდან მახსოვს თეატრიდან, სადაც мама მუშაობდა და ამიტომ მახსოვს მისი ეს რაღაცა გასაოცარი პიროვნული ძალა, მართალი გითხრათ, რომლის შესახებაც დღესაც ყველა საუბრობს, მაგრამ ძალიან ჩამრჩა მეხსიერებაში და მართალი გითხრათ, ბატონი თემურ ჩხეიძის მოგონებებში ერთი რამ ის ყოველთვის აღნიშნავდა, რომ აი ამ გასაოცარი გარეგნობის და მონაცემების და გასაოცარი ხიბლის მქონე ადამიანს, რომელსაც პიროვნული ძალა ძალიან ტკიცე და მკვეთრად გამოხატული ინდივიდუალიზმი, მისი ხასიათის აი ის ნიშნები, რომელიც სიფიცხესთან იყო დაკავშირებული, ასე აი ყველაფერი ეს ახასიათებდა ყველაფერი ეს გარეგნულობაში და მხოლოდ გარეგნობაში არა, არამედ მის ქცევაში ბუნებრივია და ყოველდღიურობაში გამოიხატებოდა. გარდა ამისა, მას ერთგვარი პროფესიული მორცხობაც ახასიათებდა, რაც ძალზე იშვიათია, ბუნებრივია, ძალიან ფასეულია, იმიტომ რომ ამგვარი დიაპაზონის მსახიობს, რომელსაც ყველაფერი შეუძლია ითამაშოს და გარდა ამისა მას გამოარჩევს აი ეს ძალიან იშვიათი უნარი, რომ ყოველთვის გარდასახვის მაქსიმუმი მოითხოვოს საკუთარი თავისგან. აი ასეთი მსახიობის მორცხობა, ერთგვარი პროფესიული მორცხობა მის უცნაურ შრომის მოყარეობასთანაც იყო დაკავშირებული. ადამიანები, რომლებიც რეპეტიციებს ესწრებოდნენ, ყოველთვის ამბობენ და აღნიშნავენ, თეატროცნობებიც აღნიშნავენ ამას სხვათა შორის, რომ მას შეეძლო დამწყები მსახიობის დარად, თავიდან ბოლომდე დაუღალავად გაეარა ყველა ეტაპი, დაეწყო თავიდან, დაღლილიყო, მოეკრიბა ძალღონე, კვლავ შესულიყო აი ამ საოცარ მდინარეში, რომელიც მუდმივად ხან აქეთ გაგდებს, ხან იქეთ და ძალიან ხშირად ეს ყველაფერი შეიძლება არ გამოვიდეს, ყველაფერი დაეწყო თავიდან, სხვა რესურსი აღმოეჩინა საკუთარ თავში, მოეძებნა ის მრავალფეროვნება, რომელიც მას ახასიათებდა და საბოლოოდ მიიღო ის შედეგი, რომელიც აი ესოდენ აყვარებდა თავს მაყურებელს. ფარტი გვაქვს ახეზე, ხო, ამ თვისებითაც თურმე შესაძლებელია გახდე და იყო დიდი მსახიობი. პირიქით, სავარაუდოდ ეს ალბათ გიბიძგებს ნებისმიერი რესურსი გამოიყენო მაქსიმალურად, რაც ძალიან რთულია და ბუნებრივია, ბოლოს და ბოლოს ფიზიკურ ძალის ხარჯვასთან არის, ფიზიკურ რესურსთან არის დაკავშირებული, რა თქმა უნდა, არა. გარდა ამისა, იცით, აი ქართულ კინოს და ქართულ თეატრს და ქართულ კინოს მითუმეტეს, იმიტომ რომ კინო მასობრივი ხელოვნების დარგია, ქართულ კინოს შეუძლია და ნერგავდა და ამკვიდრებდა რაღაც თაობებში, ეპოქებში გარკვეულ იმიჯს. ეს ყოველთვის ესეა და ნებისმიერი ქვეყნის კინემატოგრაფში ასეა. რა თქმა უნდა, აი ამ რაინდის მამაცი ადამიანის ფიზიკური გამორჩეული ძალღონის მქონე და ხიბლის მქონე და ამავე დროს რაღაც ისეთი რომანტიული მომხიბლავობის მქონე არტისტის იმიჯი, რომელიც ქართულმა კინომ დაამკვიდრა თავის დროზე, თან არ გახლდათ ერთფეროვანი, არასდროს არ გახლდათ ერთფეროვანი. ის რომ ის ფატიმაში გამოჩნდა პირველად და მისივე აი ამ ახალგაზრდული შემართებიდან რაღაც ცეცხლოვანი განცდიდან გამომდინარე ძალიან დაამახსოვრა თავი მაყურებელს, ერთგვარი ხიფათიც კი იყო, მე თუ მკითხავთ, იმიტომ რომ ასეთ დროს ეკრანზე მკვიდრდება რაინდების მოწამეობრივად მაცხოვრებელი ჩვეულებრივი ადამიანების და ამასთანავე მათი განცდების, მაგრამ რაინდული სულის მატარებელი განცდების და ცოტა ჰეროიკული ტიპების ერთგვარი სტანდარტი, რომელიც შემდეგ არსად არ მიდის, ხომ მართალია? და ანუ რაღაცა სტერეოტიპად შეიძლება იქნას. რა საკვირველია, იმიტომ რომ რეჟისორებიც ხედავდნენ ამ რესურს, ამასაც ხომ აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და გარდა ამისა ის ერთგვაროვნად არასდროს არ უყურებდა როლს, აი რაღაცა ერთი ტიპის ხასიათს არასდროს არ ეჭიდებოდა.
ეს კინოსთვის უცნაურია. მრავალფეროვანი პალიტრა, კინოროლების, თეატრალური როლების, ორივე გან ეპოქა შექმნა ბატონმა ოთარმა, შეიძლება ითქვას. ფატიმა ახსენეთ და მაინც აი პირველი როლი რომელი არის, რომელთაც იპყრობს მაყურებელთა ხოლმე. რა დიდოს სტატის მარჯვენა ახსოვს მაყურებელს, ბუნებრივია უფროს თაობის მაყურებელს ახსოვს, ახალგაზრდა თაობის მაყურებელსაც ახსოვს, მაგრამ რა თქმა უნდა დათათუთაშია. თავის თავად, იმიტომ რომ მისგან და მისი პერსონაჟისგან ეს ჩემი აზრია. არც თუ ძალიან ბევრი ისეთი ნოვატორული მიგნებებით გამორჩეულ ფილმში, რომელიც უყვარს მაყურებელს და უნდა იყოს ეს ფილმი, რა თქმა უნდა, და ძალიან მნიშვნელოვანია ეს ფილმი ყველა თაობისთვის, მე თუ მკითხავ, თუნდაც თავისი არტისტული რესურსით, მაგრამ მისივე როლია ძალიან საინტერესო. ძალზე საინტერესოა ის, რაც თენგიზ არჩვაძემ და ოთარ მეღვინეთუხუცესმა ერთმანეთისაგან რადიკალურად განსხვავებულ ორ ხასიათში შექმნეს. აი ეს მუდმივი ემოციური ცვალებადობა, ბუნებრივი იჭვიანობა, ბუნებრივი, რომელიც ყველა ადამიანურ ცოდვასთან ახლოს, ბუნებრივი ფიქრი იმაზე, სწორს ჩადის თუ არა, ბუნებრივი მერყეობა, რომელიც სხვათა შორის ლიტერატურულ პერსონაჟში ცდებს მართალი გითხრათ, მაგრამ ძალიან რთულია რომ ის ეკრანიდან მიიტანო მაყურებლამდე. არ გახლავთ ეს ის პერსონაჟი და ის გმირი არ გახლავთ, რომელიც შეიძლება მხოლოდ ერთხრივი შეფასების ობიექტი იყოს ყოველთვის და არც ერთი თაობის მაყურებელში ეს ასე არ არის დამერწმუნეთ, იმიტომ რომ მათზე გადადის ფიქრის ეს ორგვაროობა, ეს საკანი, ეს რაღაც საოცრად არაერთგვაროვანი ემოციათა ცვალებადობა, რომელიც, ნუ, ხო გეუბნებით, არა, ეკრანზე რთულია შეინარჩუნო, მითუმეტეს რთულია ასეთ სიუჟეტში და მრავალსერიან ფილმში შეინარჩუნო, იმიტომ რომ იქ რაღაც ეტაპზე მაინც დგება იმის საშიშროება, რომ ერთ ემოციაზე მიმდინარეობს ყველაფერი. ქეთევან, აი ბუნებრივია, ბატონ ოთარზე საუბრისას მხოლოდ დათათუთაშია არ არის უნარმოპირობებელი და სწორედ ახლა ვსაუბროთ მის შექმნილ სახეებზე. ზოგადად რამდენად არის შესაძლებელი, როგორც მიგდენიათ, მსახიობმა შექმნას ერთი როლით საკუთარი მთელი კარიერა და ამით დაამახსოვროს თავი მაყურებელს. მართალი გითხრათ, ეს შესაძლებელია, მაგრამ სწორედ ამაშია საქმე, რომ ამ დროს იქნება იმიჯი. და მე თუ მკითხავთ, ის აი ამ ერთგვაროვანი იმიჯის მატარებელი არტისტი არ გახლდათ. ფილმში მზე შემოდგომისა, რომელიც ძალიან კარგად გვახსოვს ყველას. დიახ, და ძალიან გვიყვარს. აი დიახ, რა საკვირველია და ის თვითირონიული და საკმაოდ ისეთი ტაქტიანი ამავე დროს, აი სწორედ მისი მორცხობისათვის დამახასიათებელია აი ამ რაღაცა საოცრად აკადემიური დამოკიდებულებით სათქმელთან, ხო? თითქმის ისტორიულ მატიანეთ ქცეულ ფილმში, რომელიც მხატვრულ ღირსებებზეც მე არ ვლაპარაკობ, მე ვამბობ, რომ უბრალოდ ეს არის ისტორიული მატიანე იმ სახეებიდან გამომდინარე და იმ გალერეიდან გამომდინარე, რომელიც ამ ფილმმა დატოვა. ოთარ მეღვინეთუხუცესის პერსონაჟმა გასაოცარი ეს ფერთა პალიტრა მოიტანა. თან კეთილი, თან მხიარული, თან სევდიანი ოდნავ, იმიტომ რომ ეს ყოველთვის რაღაც ოცნებათა შეუმდგარობის ამ სევდიან განწყობასთან არის დაკავშირებული. თან სიყვარულის და იმედგაცრუების ის მოტივიც, რომელიც ყოველი თაობის ადამიანისთვის ძალიან საინტერესოა. რა თქმა უნდა, თან მისი არტისტული და აი ეს გმირულ ჰეროიკული განცდა, რომელიც ყოველთვის სახეზეა და ეკრანიდან ყოველთვის ამდენად მძაფრად იგრძნობოდა, აქ გვერდზეა გადაწეული, მეორე ხედზეა გადანაცვლებული და ამიტომ მე ვიტყოდი, რომ აი ამ როლსაც ძალიან დიდი ხიბლი აქვს. ძალზე საინტერესოა მისი დრამატული სახე კეთილ ადამიანებში. დიახ, რა თქმა უნდა, ძალიან საინტერესო და განსხვავებულია მისი ელიოზი, მეოცნებე ელიოზი, რომელიც ერთგვარად აი რაღაცა სახე სიმბოლოს და სახე ალეგორიის ნაზავია. მეოცნებეობის, უტოპიის, იმ დამოკიდებულების, რომელიც სხვა სამყაროში და სხვა განზომილებაში ცხოვრების და არსებობის უფლებას აძლევს ადამიანს, ხო? ესეც ხო განსხვავებულია არა და სულეთ მოშორებულია რეალობას, რა საკვირველია. ყველგან სადაც ოთარ მეღვინეთუხუცესი ჩნდება ეკრანზე, ყველგან სადაც ის ჩნდება, მაინც ის არის ღრმად მოაზროვნე არტისტი, რომელსაც შეუძლია პირველ რიგში საკუთარ თავში მოიწიოს ეს ეს. ბაირაღებშიც იგივეა, ხო? ასე შეიძლება ვთქვა. მითუმეტეს თეთრ ბაირაღებში, იმიტომ რომ აქ მე თუ მკითხავთ, ის ყველა მისი ნაცნობი თვისებიდან გამომდინარე, აი სრულიად განყენებული ხერხით და ძალიან
მინიმალისტური ხერხებით და დამოკიდებულებით მუშაობს ამ ხასიათთან, იცით? Და ჩემი აზრით ეს სხვათაშორის ამ ფილმში ყველაზე საინტერესო ხასიათია. ნამდვილად ეს ჩემი დამოკიდებულებაა და მე ვფიქრობ ასე სწორედ იმიტომ, რომ მას არსად და არასოდეს არ აინტერესებდა მისი გარეგნული ხიბლის აი ეს მთავარი მომაჯადოებელი ძალა, რომელიც შეეძლო გამოეყენებინა, მაგრამ არასოდეს მასზე აქცენტს არ აკეთებდა. ეს ალბათ თავისთავად მაინც მუშაობდა ყოველთვის, ხო? რა თქმა უნდა, ნუ არსებობს ოტელო ბოლოს და ბოლოს სცენაზე და მაყურებელს კარგად ახსოვს და პროფესიონალებსაც ძალიან კარგად ახსოვთ, რამდენად არისო მნიშვნელოვანი სწორედ ეს ფაქტორი და რამდენად მნიშვნელოვანი იყო სწორედ ის, რომ ყველა მისი გარეგნული და ფიზიკური რესურსი მოხმარდა მხოლოდ ამ ერთს, აი ამ საოცარი დრამატული და ტრაგიკული პერსონაჟის სახის გახსნას. იგივე შეიძლება ითქვას კრეონზე, თემჩხეიძის კრეონზე, რომელიც მე მახსოვს. და მე შემიძლია ვთქვა, რომ სცენაზე განსახიერებული როლებიდანაც კი, აი ის როლი ერთ-ერთი იმათაგანია, ვინც ყველაზე მეტად თავისი სიმძაფრით და თავისი ტრაგიზმის აი ამ ქვეშეცნეული განცდით დამამახსოვრდა. ალბათ ამას, ნუ რა თქმა უნდა და რასაკვირველია, თვითნაბადი ფიჭი ნიჭი ბადებს და ყოველივე ეს მოაქვს სცენაზე და შემდეგ ეკრანზე, მაგრამ სჭირდება პროფესიონალიზმის რაღაცა ისეთი უტყვი და წარმოუდგენელი თავშეწირვითი რაღაცა რესურსი, რომელიც ნუ ყოველას არ გააჩნია და ყოველას ამის უნარი არ აქვს. მისი მაქსიმალისტური ხასიათიდან გამომდინარე, ყველაფერთან სიმართლის მხარეს მყოფი არტისტის ხასიათიდან გამომდინარე და სიმართლე მისთვის ის ამოსავალი წერტილი იყო, რომლისკენაც ის მიდიოდა. ამას ხო რეჟისორებიც ამბობენ, არა? რა თქმა უნდა, სიმართლე რეალობის შექმნა და მისი ხასიათი, რომელსაც მასთან არ უმუშავებს. ან არ სურდა, რომ ემუშავა. ან არ სურდა, რომ ემუშავა. და მისი აი ამ მაქსიმალისტური ხასიათიდან გამომდინარე, რაზეც დაიწყეთ საუბარი, ხომ? აი სიმართლის გზით სიარული რა თქმა უნდა სწორი გზა გახლდათ, მაგრამ ყველაზე რთული, რაც კი შეიძლება არტისტმა აირჩიოს. ყველაზე რთული, მძიმე, იმიტომ რომ ეს დაკავშირებულია წარმოუდგენელ შრომასთან ერთი, ეს ბუნებრივია, მაგრამ საკუთარი რესურსის ხარჯვასთან, რომელიც არტისტმა შეიძლება ხანდახან შეინახოს, ხომ ასეა რა, გამოიყენოს რაღაცა სხვა დროს, სხვა მიზნისთვის. ეს გახლდათ არტისტი, რომელიც ბოლომდე იხარჯებოდა. ეს გრძნობათა მაქსიმუმი გახლდათ და რასაკვირველია ეს პიროვნულ ზღვარზე გადის და რა თქმა უნდა ჩვენ ცნობიერზე გადის და რა თქმა უნდა არტისტისთვის ეს არის მისი რესურსი, მისი შინაგანი რესურსი. საინტერესო, როგორ პარტნიორი იყო ბატონი ოთარი, მისი პარტნიორებისგან იქნებოდა ალბათ საინტერესო მოსმენა, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენც გეცოდინებათ, როგორც გადასაღებ მოედანზე, ისე რეპეტიციების დროს. ძალიან კორექტული და ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვანი იმ ხრივ, რომ ყოველთვის აძლევდა იმ გამოცდილებას ადამიანებს, რომელიც მათ სჭირდებოდათ ერთი. მერე მეორე, რაც მე ვიცი და რაც მომისმენია, ის აი იმ სივრცეს უტოვებდა პარტნიორებს, რომელიც მათთვის იყო აუცილებელი და რომელიც ნებისმიერ პაუზის შემთხვევაში მზად იყო, დახმარებოდა კი არა, აი იმ გვარად მოქცეულიყო, რაც უკვე პარტნიორის რესურსთა შესაძლებლობას გამოამჟღავნებდა. იცით, ერთგვარი კულტურაა ესეც. და მინდა გითხრათ და მაინც ხაზი გაუსვა იმას, რომ ქართულ სამსახიობო სკოლაში ეს კულტურა დღემდე არსებობს. დღემდე არსებობს სტუდენტებში. მე მათ ვასწავლი და ხშირად შემინიშნავს და უბრალოდ მითქვამს, რომ ეს ალბათ არასოდეს არ დაიკარგება და ალბათ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი. რა თქმა უნდა, თუმცა მაინც მინდა ვთქვა, რომ ჩვენი ეროვნული გენეტიკის ნაწილიც არის, რომელიც კულტურაში აისახა უდაოდ და აი ამ პარტნიორთან დამოკიდებულების და უბრალოდ მასზე ზრუნვის ეს უტყვი კულტურა, რომელიც ქართულ სამსახიობო ხელოვნებაში არის, ხო, მომადგენელი ქონდა ოთარ მეღვინეთუხუცესს რაღაც წარმოუდგენელი ძალით. ის შეიძლებოდა ყოფილიყო ფიცხი, ბუნებრივია, უნდა გაბრაზებულიყო და ბრაზდებოდა კიდევაც სხვადასხვა რამეზე, მაგრამ ყველაფერი ეს მიმართული იყო ყოველთვის ერთისკენ, მეორე ადამიანის სიყვარულისკენ და ეს მართავდა მას, რასაკვირველია. ამასაც ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა, იმიტომ რომ მარჯანიშვილის თეატრში იყო ეს, თუ რუსთავის თეატრში, თუ სადაც არ უნდა ყოფილიყო ის, თუ გადასაღებ მოედანზე, ეს გარკვეულ
ხას, ბიჭს და კულტურას რა თქმა უნდა ამკვიდრებდა და ნერგავდა, ხო? რაც ხო ხშირად, ну, სანატრელია ხო მე თანამედროვე სამყაროსთვის, მართლა სანატრელი და ისეთი გამოცდილების უტყვი სკოლა, რაც ყოველთვის უნდა არსებობდეს. როდესაც ვაუბრობთ ბატონო ოთარზე, არ შეიძლება არ ვახსენოთ ქალბატონი გურანდა, რა თქმა უნდა. როცა ესეთი საოცარი წვილი იყო. ხო, თავისი. ყოველთვის აყვარელი და რაღაცნაირად ძალიან დააკლდა ქართულ საზოგადოებრივ ცხოვრებას, კულტურულს, თეატრალურს, ყველა სახასიათო ემოციურობით. ბატონი ოთარი და ქალბატონი გურანდა. იმიტომ რომ სამსახიობო დუეტები და სამსახიობო ტანდემები საქართველოს და ოჯახური ტანდემებიც რაღაც გარკვეულ ხიბლს კი არ ატარებენ მხოლოდ, არამედ აი იმ პოზიტივის შემომტანები არიან ჩვენ ცხოვრებაში, ბუნებრივია და ყოველდღიურობაში, რომელიც ალბათ აუცილებელია და სწორედ ასეთ წყვილს განეკუთვნებოდა ეს ორი ადამიანი, რომელიც თქვენ ახსენეთ და მათი სხვათა შორის სრულიად ერთმანეთისაგან განსხვავებული სტილით მომუშავე არტისტი გახლდათ ერთიც და მეორეც. აბსოლუტურად განსხვავებული. გურანდა გაბუნია სახასიათო როლების დიდო სტატი იყო და მე ვფიქრობ, რომ კიდევ დააკლდა რაღაც ქართულ კინოს ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ბევრი რამის გამოყენება შეიძლებოდა ამ მიმართულებით, ნამდვილად უდაოდ. და აი ამ ტანდემში იგრძნობოდა სხვა შორის ის ბალანსი, რომელიც სამსახიობო წყვილებისთვის ყოველთვის მნიშვნელოვანია და გადამწყვეტია და ალბათ ყველაფერი ეს ქმნის მერე ლეგენდას და რაღაც. აი ზე შემოდგომისაშია ხო ეს წერა, ხო არ მეშლება ახლა. ბაბზანეთ. ბატონი ოთარი რომ გამოდის აბაზანიდან ძველ სახლში და ქალბატონი გურანდა ბავშვებთან ერთად. არაჩვეულებრივი სხვათა შორის, რომელიც კიდევ ერთხელ ვიმეორებ, აი ამ თავისი სილაღიდან გამომდინარე და აი ეს რესურსიც ოთარ მეღვინეთუხუცესში იყო, იცით? ეს რაღაცა ლაღი უეცარი ემოცია წამიერად შეიძლებოდა მოეტანა სრულიად ბუნებრივი და მარტივი რეაქციით და შეფასებით, რომელიც თავისთავად რამდენიმე ვერსიად ლაგდებოდა მის ნამუშევარში და შემდეგ საუკეთესო იჩენდა ხოლმე თავს ის, რაც ყველაზე ბუნებრივ განცდასთან იყო დაკავშირებული. თვისებები ახსენეთ, აი სიმორცხვე და თავმდაბლობა. აი რამდენად შესაძლებელია ამ თვისებების მქონე და მატარებელ ადამიანს შეეძლოს და შეძლოს იყოს ხელმძღვანელი. აი გულისხმობ ბარჯანიშვილის თეატრის ხელმძღვანელი იყო გარკვეული პერიოდი, როგორც მახსოვს. რამდენად არის შესაძლებელი ამ თვისებების მქონე ადამიანი უკვე ამ წრილში ვნახოთ, როგორც ხელმძღვანელი სამხატვრო თეატრის? იცით, მე მგონი მაინც თეატრი ეს ის ორგანიზმია საერთოდ, როგორც მოვლენა, როგორც ისტორიული მოვლენა. ის ორგანიზმია, რომლის ბუნებრივი ემოციის გარეშე მართვა არ შეიძლება. ჩემთვის ახლა ეს დეტალები, რა თქმა უნდა, ბევრ რაღაც გარდატეხებთან არის ყოველთვის დაკავშირებული, თეატრი ყოველთვის მიმულია სოციალურ სინამდვილეზე ქვეყანაში, რა თქმა უნდა, ის ქვეყნის რეალობის ამსახველია და ბოლოს და ბოლოს ქართულმა თეატრმა, ქართული კულტურა ძალიან დიდი ხნის მანძილზე შეინახა. ამიტომ მე ხა შორიდან დავიწყე, მაგრამ ამიტომ რა საკვირველია, ნებისმიერი მართალი ემოციის მქონე ადამიანს შეუძლია იყოს ისეთი რთული ორგანიზმის ხელმძღვანელი, როგორიც გახლავთ თეატრი. და აქვე დავამატებ, რომ ეს იმას არნიშნავს, რომ მასში არ შეიძლება რაღაცა წარმოუდგენელი პროცესები არ წარიმართოს კარგად ან ცუდად და რაღაც კარგი ან ცუდი გარდატეხებისაგან არ წავიდეს ეს ყველაფერი. შესაძლებელი, რა თქმა უნდა, არის. შესაძლებელია კარგად წავიდეს ეს პროცესი, შესაძლებელია არა, იმიტომ რომ თეატრი მოძრავი ორგანიზმია, ალბათ ყველაზე მოძრავი და ალბათ ყველაზე ცოცხალი, რაც კი შეიძლება აღვნიშნოთ. და რთული, დიახ, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, мама თეატრის ხელმძღვანელი იყო გარკვეული პერიოდის მანძილზე, თითქმის მთელი მისი ცხოვრება. და მე ძალიან კარგად მახსოვს, რა და როგორ ხდებოდა და ვიცი, რომ ყოველივე ეს ყოველთვის არის დაკავშირებული მხოლოდ და მხოლოდ ბუნებრივ ცოცხალ ემოციასთან. ბოლოს და ბოლოს ქართული თეატრის ისტორიაც ამას მეტყველებს, მსოფლიო თეატრის ისტორიაც ამას მეტყველებს, მართალი გითხრათ. და ალბათ მის სათავეში მყოფი ადამიანები პერიოდულად ისქნება ეს რაღაც ეტაპზე, თუ არა აქვს მნიშვნელობა გარკვეული ისტორიული მონაკვეთის მანძილზე, აუცილებლად ყოველი მათგანი საკუთარ პიროვნულ, სწორედ პიროვნულ კვალს ტოვებს ამ თეატრის განვითარებას. ქეთევან, თქვენ პედაგოგი ბრძანდებით თეატრალური უნივერსიტეტის და გაქვთ შეხება სტუდენტებთან, ახალგაზრდობასთან და აი ბატონი ოთარის სტილი, მანერა, თქვათ, აი რამდენად აქტუალურია მისი სამსახიობო ოსტატობა დღეს ახალბედა მსახიობებისთვის, თქვა და რამდენად არის მაგალითი მათთვის? მაგალითი არა მისი სტილი, არა უბრალოდ მანერა, რომელზეც ჩვენ ხავსაუბრობთ, არამედ
აი მუშაობის და თავშეწირვის და თავდაუზოგავი დამოკიდებულების პროფესიასთან ის სკოლა, რომელიც იმთაობას ბატონ ოთარს და კერძოდ იმთაობას გააჩნდა, მართალი გითხრათ, ყოველთვის შესწავლის საგანია. და ეს მე გულწრფელად მინდა ვთქვა, რომ მათი ოსტატობის პედაგოგების დამსახურებას გახლავთ, იმიტომ რომ ამისთვის ყოველთვის ყველა იცლის. თითქმის ყოველთვის და ჩემთვის ყოველთვის სასიამოვნო სიურპრიზია და სასიამოვნო ფაქტია ის, რომ სტუდენტების უმეტესი ნაწილი დაინტერესებულია ამ თაობის ნებისმიერი დანატოვარით. და ყოველთვის იწყებენ ამის შესწავლას, როგორც კი ამის დრო მიეცემათ კი არა, ამისთვის არსებობს გარკვეული დრო, რომელსაც ისინი უთმობენ საკუთარ სწავლების პროცესს. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. რომ ჩვენთან ერთად იყავით და გავიხსენეთ ეს მართლაც დიდი მსახიობი, კინომცოდნე, ხელოვნებათმცოდნეობის დოქტორი ქეთევან ტრაპაიძე იყო ჩვენი სტუდიის სტუმარი.